სამოციკულო ეკლესია დღეს წმინდა თავთა მოციქულთა პეტრესა და პავლეს ხსენებას აღნიშნავს. ამედო გურდეულარ სახელი შენი და დიდებულ მეუბნება ისენი მამისა და ძისა და წმინდისა სულისა ათ და მარადის დაუგუნითი უგუნისა მოდე დღესასწაული უდიდესი ზეიმით აღინიშნა ქუთაისის საკათედრო ტაძარში, რომელიც სწორედ ამ მოციქულთა სახელს ატარებს. სადღესასწაულო წირვა პეტრე პავლეს საკათედრო ტაძრის სამღვდელო დასთან ერთად ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა თეიმურას არველაძე მაღავლინა. მსახურებაში სამტრედიიდან დეკანოზი იოანე კოხრეიძეც მონაწილეობდა. პეტრე პავლობის დღესასწაული გამორჩეულია ქუთაის გაენათის ეპარქიისათვის, რადგან ქუთაისის საკათედრო ტაძარი სწორედ წმინდა მოციქულთა თავთა პეტრესა და პავლეს სახელს ატარებს. განსაკუთრებით დიდია ჩვენი ეპარქიისათვის, ქუთაისლებისათვის ეს დიდი და ლამაზი დღესასწაული, რადგან ჩვენი ტაძარი მოგესწრებათ ატარებს მოციქულთა თავთა პეტრესა და პავლეს სახელს. იგი რა თქმა უნდა საუკუნეებს ვერ იტევს, მაგრამ 100 წლის განმავლობაში მისი არსებობისა, იგი ათეული წლების განმავლობაში გახლდათ საკათედრო ტაძარი. ეს არის ტაძარი, რომლის აშენებაშიც მონაწილეობა აქვს მიღებული სამ წმინდანს, იოანე კრონშტანტელს, ჩვენი იმერეთის ეპისკოპოს გაბრიელს. თავთა მოციქულთა პეტრესა და პავლეს სახელობის საკათედრო ტაძარში სადღესასწაულო წირვაზე დასასწრებად მრევლის სხვადასხვა ტაძრებიდანაც იმყოფებოდა. უამინდობის მიუხედავად ხალხი მრავლად იყო. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს და პეტრე პავლობას და საქართველოს და მთელი მართლმადიდებლობას. ეს არის უდიდესი წმინდანების მოციქულთა თაობის პეტრესა და პავლეს სახელობის დღეს. გამორჩეული არის მოციქულთა მოღვაწეობა, რამე თუ პეტრე არის, რომელსაც უფალმა ჩააბარა კლიტენი და პავლე არის, რომელიც სიმძიმით იყო აღსული. პავლეს ეწოდება სულიწმიდის ქვევრი, ანუ დაეტია სულიწმიდა. ორი დიდი მოციქული, მოციქულთა თავნი, რომელსაც იქადაგის წარმართების წინაშე დას და იუდეველების წინაშე დას, ანუ ქვაკუთხედი, რომელიც უფალია, წარმართები და იუდეველები შეერთდნენ ერთმანეთში, შეერთდნენ ქრისტეში. ანუ ეს არის უმთავრესი რამ. ასევე აღსანიშნავია დღევანდელი ტაძარი, ჩვენი ქუთაისის პეტრე პავლეს ტაძარი, რომელიც სადაც ჩვენ ვართ, ეს არის საქართველოს მართლმადიდებლობის სიმკისე და სიძლიერე. პეტრე პავლე დიდი სასწაულია ყველას ულოცავ, მთელ საქართველოს, ჩვენ ხალხს. ისე იქნეს ჩვენი ქვეყანა, რომ ხალხი გაბწკნებული, გახარებული დადიოდეს ამ ქვეყანაზე. დიდება უფალს და ღმერთი შეგვეწიოს ყველას. უსურვებ გაერთიანებას, გამთლიანებას, სიყვარულით გაძლიერებას ჩვენ ხალხს. სრულიად საქართველოს მიულოცავ პეტრე პავლობის დღესასწაულს. მოგმადლოს უფალმა თითოეულ ჩვენგანს ამ მოციქულთა სინანული, სიყვარული და ამით მიხვედრული სიხარულით ტკბობა ყოფილიყოს თითოეული ჩვენგანის ცხოვრების საგზარი. ტაძარში არაერთი ისტორიული სიწმინდეა დაცული. მათ შორის დღემდე წირვა წმინდა კათალიკოს პატრიარქის კალისტრატე ცინცაძის მიერ ნაკურთ ხოდიქზე აღესრულება. ამ წმინდა ტაძარში სხვადასხვა დროს მოღვაწეობდნენ ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტები, რომელთა შორის ყველაზე დიდხანს მსახურება მოუწია ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ კალისტრატეს. კათალიკოს კალისტრატეს პატრიარქის ნაკურთხი ოდიკი დღესაც მზადდება და დევს წმინდა ტრაპეზზე, რომელზეც წლების განმავლობაში უკვე მიმდინარეობს წირვა და ლოცვა. ეს არის ტაძარი, სადაც მოღვაწეა დიდ მღვდელმთავრებს, კათალიკოს პატრიარქებს, ქუთათელ გენათელს დავით კაჯახიძეს, ქუთათელ გაენათელ ნაუმის ჟავიანძეს, ქუთათელ გაენათელს შიო ავალიშვილს, ქუთათელ გაენათელს ნიკოლოზ მახარაძეს და თითქმის 34 წელზე მეტი იმოღვაწევა აქ მიტროპოლიტმა კალისტრატემ, რომელიც იმ ზეციური საქართველოდან გლოცავს ახლა და გვაკურთხებს თითოეულ ჩვენდაგას. მიდა შევთხოვო მაღალ ღმერთს, აქ აღვლენილი ყოველი წირვა და ლოცვა, რომელიც თითქმის ყოველ დღე ტარდება პეტრე და პავლეში, შეისმინოს და შეიწიროს მაღალმა ღმერთმა. წმინდა პეტრე ქრისტეს 12 მოწაფეთაგანია, ხოლო პავლე ქრისტიანთა ყოფილი მდევნელი, რომელიც სასწაულებრივი მოქცევის შემდეგ გახდა უფლის უდიდესი მსახური. წმინდა პეტრე და პავლე თავიანთი მოციქულეობრივი და მოწამეობრივი ღვაწლით გამორჩეულები იყვნენ, რის გამოც ეკლესია მათ როგორც თავთა მოციქულებს ისე იხსენებს. გადმოცემის თანახმად წმინდანები იმპერატორმა ნერონმა 67 წელს აწამა. ამ ეპარქიაში არის დასავლეთ საქართველოს მშვენება ტაძარი პეტრე პავლეს სახელობისა, რომელიც გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ათეისტურ ბოლშევიკურ ხანაში
დასავლეთ საქართველოს ემბაზი იყო. ფაქტობრივად აქ ინათლებოდნენ, აქ სრულდებოდა ყველა ის ეკლესიო წესი, რამე თუ მაშინ მოგეხსენებათ, იდა შეჭირვებული იყო ჩვენი ეკლესია და მოკლებული ვიყავით აზრების სიმრავლეს. გილოცავ წმინდა მოციქულთა თავთა პეტრესა და პავლეს ხსენებას და მე მინდა შევთხო მათ, რომ დაიფარონ ჩვენი ქვეყანა და მინდა კიდე ერთი რამ დიდი სინანული თქვა, რომ პირველი პეტრე პავლობა, როდესაც მისი მაღალყოვლად უსამღვდელოესობა ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე იმ ქვეყნად ეგებება, მან ზუსტად 35 ჯერ შეასრულა აი ამ ტაძარში პეტრე პავლობის სადღესასწაულო წირვა. დღეს მას 36-ე უნდა ეწირა, მაგრამ ღვთისგანგება მას ეინება და ამ წინა ტაძარში აღვლენილი ლოცვის მადლი უძღოდეს მის მეუფებას. ქუთაისის წმინდა მოციქულთა თავთა პეტრესა და პავლეს სახელობის საკათედრო ტაძრის მშენებლობა იმერეთის ეპისკოპოსის გაბრიელ ქიქოძის ლოცვაკურთხევით 1901 წელს დაიწყო, ხოლო 1903 წელს ტაძარი იმერეთის ეპისკოპოსმა, შემდგომში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ლეონიდე ოქროპირიძემ საზეიმოდ დაკურთხა.